ბრძანება ისე არის გაცემული ხარებას ხდება ისეთი გაგიჟებულია რომ გინდა ციხეთ დაგიჯდეთ ვე ყველაფერი გინდა სიკვდილზე წანდო არა მნიშვნელობა მოკლედ რაც არ უნდა მოხდეს საპონელები არიან ეს ტიპები მით უმეტეს რომ ყველა ერთად არის გაქცეული ნუ რა ვიცი შეიძლება ციხეში წასვლას კი ჯობდეს იმას რომ ხარება კიდე ჩვენს გადავიკიდოთ რომ ეს ტიპები ვერ ვიპოვოთ ახლა შაბათის ფორმულას კამერასთან ანონიმურობის გარანტიის დაცვით განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი საუბრობს, რომელიც საჯაროდ პირველად ყვება კონფლიქტის დასასრულებლად რა პირობა შეესაბაზა ხარებამ ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილეს. ძალიან გაბრაზებულია ძალიან რა და ნუ ამ თელ დეპარტამენტს აქვს დავალებული ფაქტობრივად რომ რაი როგორმე რომელიმე მაინც უნდა იპოვოს და დაისაჯოს რა. ხო და რა შეიძლება თვითონ შინჯიკაშვილს შეუთვალავინდეს მესამე პირის საშუალებით რომ ჩამოდიო წამალზე ჩაჯექიო და ნუ სამაგიეროდ თუ შენ ოჯახს არ შევეხებიო რა ანუ გარანტია მისცა. Ну ხო მესამე პირის საშუალებით უთხრა რომ ოჯახს თავს დაანებებს თუ შინჯიკაშვილი თავის თავზე აიღებს მოკლედ რა მოსხუნსკებულობა. რასაკეთებ? ერთი წამით რასაკეთებ? ეხავე პოლიციაში დავრეკავ. რასწია არ იცენება და არ მოიცენებს. ამისთვის პასუხისგება მოგვიწევს. რაკეთე კამერა? რაკეთე კამერა? ახალგაზრდა ბიჭო, ლოგეუნელია. ასე გამოიყურებოდა მარტყოფში მისი საცხოვრებელი სახლი, რომელსაც ადგილობრივები და სუსი ხარებას შურისძიებისგან და მედიისგან იცავდა. ახლა კი აქ არავინ და ჟურნალისტებს მუშაობაში ხელსაც არავინ უშლის, თუ არ ჩავთვლით თავად გუბერნატორის მოადგილის ოჯახის წევრებს. რასაკეთებთ ბატონო? რატო გვასხავს ჟურნალისტებს წყალს? პროექტში ამას გიცხავთ და მეორე კი, აი ქნა გამოგვასხი წყალი დაგინახეთ. მე მესაიდან გამოვედი ვერ დამინახე. აუ, ძალიან მარტივია ხა მაგის გაგება. მაინტერესებს შინჯიკაშვილების ოჯახი და ხარება თუ დაზავდით. თუ დაზავდით და ხარებამ შემოუთვალა შინჯიკაშვილების ოჯახს, რომ იმ შემთხვევაში თუ ის ნარკოტიკის გამო ჩაჯდება ციხეში, ოჯახის წევრებს თავს დაანებებს. შედგა ზავი ბატონო? რატომ აღარ გიცავთ გაურკვეველი ხალხი? უბანში რატომ აღარ დგას ბევრი მანქანა? მარტყოფში სიმშვიდეა. შინჯიკაშვილების ოჯახის წევრები თავისუფლად გადაადგილდებიან, მათ შორის ეს კაცის, რომელიც წინა კვირას შინჯიკაშვილების სიძეთ გაგვეცნო. ვინც ანდები თუ შოუთ შინჯიკაშვილს? ოი, ოჯახის ახლობელი ვარ, სიძე ვარ. სიძე ხარ თქვენ სახელდაგვარი? ვეფხია ნათუბაიძე. შაბათის ფორმულამ გაარკვია, რომ ვეფხია თადუბაიძეს გვარი სინამდვილეში მუმლოძია და მეტიც, ის გარდაბნის პოლიციის თანამშრომელია. წინა კვირას მისი პირდაპირი დავალება შინჯიკანთ უბნის მეთვალყურეობა და კონტროლი იყო. უნდა ეკონტროლებინა ჟურნალისტების გადაადგილებაც და საქმის კურსი გარდაბნის პოლიციის უფროსი ჩაეყენებინა. შეთანხმება შედგა ხარებასა და ბატონ გიორგის შორის, რომ იმ შემთხვევაში თუ წამალზე ჩაჯდება ოჯახის წევრებს აღარ შეაწუხე ბატონ ხარება? არ მაქვს სურვილი თქვენ დასაუბრებას. ხო, ინფორმაციის დაზუსტება მინდა და გამეცით პასუხი. თუ შედგა მსგავსი შეთანხმება. რატომ აღარ დგას აი ეს ხალხი მაგალითად, ვინც გიცავდათ, აღარ გემუქრებათ საფრთხე და დაზავდით ხარებასთან? მე მეუბნები? კი, თქვენი ოჯახის წევრები მაინტერესებს. თქვენც გიცავდათ აქ წინა კვირას ძალიან ბევრი ადამიანი. მე მეუბნებით რამე ეს? რაცა პასუხები არ გაქვთ, გასაგებია ბატონო. რასთან დაკავშირებით უნდა გქონდეს? აი საერთოდ მე რაც არ მეხება. ის განდა ვინ იყო, ვისაც გადაგეთ ოჯახის წევრი ხართ და რანაირად არ გეხებათ ოჯახის წევრებსაც ემუქრებოდა ხარ? აი 17 ვის არის თქვენ ხართ მეუბნები? ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე სოფელში 7 ივნისის შემდეგ არავის უნახავს. ის ახლა ბოლოთაშვილის ცემაში მონაწილე სხვა პირებთან ერთად თურქეთშია გაქცეული, თუმცა მარტყოფში არ მალავენ, რომ ისინიც შესაბამის ზომებს მიიღებენ იმ შემთხვევაში, თუ სისასტიკით გამორჩეული ხარება ისევ ჩამოვა და რაიმე სახით საფრთხე შეუქმნის შინჯიკაშვილებს. მათ ხარებას მთელი მარტყოფი გამოდა ჩააცახლებს ბუდიშით მაქსიმოზე. მარცხნა გეუბნები. კი, მესმის, მაგრამ მუქარები ამ შემთხვევაში ხარებას ხრიდან არის, მის ოჯახის წევრებზეც, კონკრეტულად მასზე. რა თქვია, იმუშავება, გასა ვინ არის ეგ ხარება? თელი სოფელი გამომაც და ჩამალ მაგას ვინ აპატიებს გიორგის ოჯახის ხელყოფას და ან გიორგის სიცოცხლის ხელყოფას? რა უფლება განა რა ჩაიდინა გიორგი მისეთი, რომ ადამიანის სიცოცხლის ხელყოფაზე მისი მეგობარი და კოლეგა სცემა?
ალბათ იყოს ასევე. ბაქოში არსებობს 11 მსოფლიოს ოქროს მედალი. თითონაც ერთ-ერთი შინჯიკაში მსოფლიოს უნივერსიტეტის ჩემპიონია. მამამისი მსოფლიო ჩემპიონია ვეტერანები. კი. 70-ზე მეტი მსოფლიოს ვერცხლი და ბრინჯაოს. ამით რომ მსოფლიოს მოჭიდავები ერთად განან და თუ ერთ მოჭიდავეს რაღაცა ვინმე რამის გაბედავს. ცხადია ყველა მასთან დადგება და გვერდში დავა. კი ბატონო, მაგრამ ეხლა აღმისაჭიროება აღარ არის, ხო ამას გულისხმობ. წინაკვირას ფაქტია რომ იყო, იმიტომ რომ აქ ხო გახსოვთ თქვენს რამდენი ადამიანი იყო, ხო ვიციცავდა ამ კარს, ამ სახლის კარს. ახლა აღარ დგას ეს ხალხი და რატომ? გიორგის სახელმწიფო სახია და გასაქციოდ ნამდვილად არ აქვს საქმე. შინჯიკაშვილის სახელმწიფო სახე მისი დაკავებული თანამდებობით ნამდვილად არის, თუმცა სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე სამსახურში ორი კვირა არ დადის და ამ თემაზე საუბარიც კი ფაქტია რუსთავის გუბერნიაში აკრძალული აქვს. გიორგი შინჯიკაშვილი თუ არის სამსახურში, მაინტერესებს გუბერნატორის პირველი მოადგილე. არავინ არ არის თქვენ ეთქვით რომ აქეთ იკითხეთ და კითხულობთ. თუ არის სამსახურში ბატონი გიორგი შინჯიკაშვილი. გამარჯობა. თუ არის სამსახურში ბატონი გიორგი შინჯიკაშვილი გუბერნატორის პირველი მოადგილე. დაგიწერო, თარ გესმით, ჩემი ვერ მხედავ, ძალიან უხერხული ეხლა როდესაც აკეთებ ქალბატონო. ხომ ხედავთ, რომ არავინ არქრე არ ვიცით. მე მხოლოდ იმას ვხედავ, რომ ქალბატონი ვერ მხედავს გაუგონარი მიზეზის გამო და თურმე არც ესმის და და ვიცით და მოკითხო. ჩაბათის ფორმულას ინფორმაციით ფიზიკური დაპირისპირება 7 ივნის 1-ერთ ბარში თავად შინჯიკაშვილმა დაიწყო და დარბევების სამართველოს უფროს სასტიკად გიორგი ბოლოთაშვილს გაუსწორდა. შინჯიკაშვილთან ერთად იმყოფებოდნენ მოჭიდავეები უბილავა მჭედლიძე, იოსელიანი. უბილავა და მჭედლიძე აქციების დროს ჩაბათის ფორმულამ გმირთა მოედანზე მომხდარი ცემის დროს ამოიცნო. ისინი სასტიკად გაუსწორდნენ აქციის მშვიდობიან მონაწილეებს. ჩაბათის ფორმულამ ასევე გაარკვია, რომ დარბევების სამართველოს უფროსი სისასტიკით ცნობილი ხარებას მარჯვენა ხელი ბოლოთაშვილი ძიმე დაზიანებების გამო კლინიკაში იყო გადაყვანილი. მას მთელი სახე ჰქონდა დალურჯებული, ნაცემი ამ დრომდე სამსახურში ვერ დადის. დარბევების სამართველოში კი კითხვებს ტყუილებით გაურბიან. ბატონო, მიპასუხოთ, შეიძლება 7 ივნისის მერე გიორგი ბოლოთაშვილი დაბრუნდა სამსახურში, გამოჯამდა. ახალი სამართველო და შეიძლება საერთოდ არც ისიც რო არსებობს, სწორედ აქ არის. კი. არ არის აქ, არ არის, არც ყოფილა. არაზრუს არ მინახი, არ წარმოგდგენა რომ თუ ზეთ მოსაუბრე. დარბევები სამართლოს უფროს. გიორგი ბოლოთაშვილი. არ არის, გამიჩნდა. სად არის აბა? არ მე ხომ ვერ ვიცი რა სად არის. აი, იმიტომ რომ აქ არის და ეხლა მე მატყუებთ ისე და რატომ მატყუებთ, ვერ ვიგებ. წინაკვირას თუ აქ იყო, ეხლა აღარ არის. მას შემდეგ რაც საზოგადოებამ გაიგო, რომ თემაში მოყვა და მის გამო გაქცეული არის ხალხი თურქეთში. წინაკვირას თუ იყო, ეხლა აღარ არის. კი, წინაკვირას იყვნენ ჩვენი კოლეგები და არავის გავსი რა არ უთქვამს. ყოველ შემთხვევაში ეს პერიოდი არ გინახავთ ფაქტია. საერთოდ არ მინახავთ. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი შაბათის ფორმულას უყვება, რომ ოთხივე პირი ერთად თურქეთში არიან გაქცეულები. მათ შორის მოჭიდავე დიმა ჭუმბურიძე, რომლის მაც კახაბერ ჭუმბურიძე ხარება, იგივე ზვიად ხარაზიშულთან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტში მუშაობს. დიმა ჭუმბურიძე უბიცით რა რომ მოძებნა აქვს რა მისი დავალებული და დასჯა და კახამ დიმას ძმამ, რომელიც ხარებასთან მუშაობს. პატაკი დაწერა რა წასვლასთან დაკავშირებით რა ნახა ბევრი მიზეზი ექნებოდა ხო ლოგიკურია რა და თავებამ დაუხია მოკლედ რა ეს გათავისუფლების ბრძანება და უთხრა რომ ჟოსანა მუშენ შენიზმის დედის ყოსო შენი თვალით არ ნახავო მანამდე ოფეხს ვერ მოიცვლიო რა და იმასაც სხვა რა გზა აქვს ხო ვერ ეწინააღმდეგება და წევს ახლა იყოფ არჩევანი უნდა გააკეთოს ხანძმა და ხარება რა ფაქტია, განსაკუთრებული სისასტიკით განთქმული ხარება ახლა ნამდვილად განსაკუთრებულადაა გაბრაზებული და თავისი ახლო გარემოცვის წევრის ცემის გამო ყველაფერზეა წამსვლელი. თუმცა დეპარტამენტში ამ თემაზე საუბარი ყველას აკრძალული აქვს. ხარება კახა ჭუმბურიძეს რატო არ აძლევს უფლებას, რომ თანამდებობა დატოვოს? გაგცემთ პასუხს ბატონო? სათანამშრომლებსაც გატერო, რეპ ბატონი ხარება?
უკვე მეორე კვირა ორი მაღალჩინოსთვის დაპირისპირება აქტუალური თემაა, თუმცა ამ დრომდე არ ვიცით დაიწყო თუ არა გამოძიება ფიზიკურ ანგარიშწორებასა თუ დაშინებებზე. მაგრამ თუ გავიხსენებთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადების შინაარს, ამის მოლოდინი არც უნდა გვქონდეს. ეს არის რაღაც ამის დრამატიზების აბსოლუტურად უსურვი მსწელობა. თუ სადმე ვინმეს რამე არ ვიცი, თუ სადმე ვინმეს რამე კონფლიქტი ქონდა, დარწმუნებული ვარ, ეს კონფლიქტი მარტივად მოგვერდება. არაფერი არ არის დრამატიზებისგან. ყველა ადამიანები დგანან და აკონტროლებენ თვითნებები და გარანტიები გამოაცხადებს, არაფერი არ ხდება. როგორ დასრულდება ბანდ ფორმირებად ქცეული სახელმწიფოს ორ უწყებას შორის დაწყებული კონფლიქტი, მოახერხებენ თუ არა შეთანხმებას ისე, რომ აღარავინ დაზიანდეს, უცნობია. თუმცა ფაქტია, ზვიად ხარაზიშვილმა თანამშრომლებს ოთხი პირის პოვნა ყველაფრის ფასად დაავალა.